Kamerchabat cu anuculept stasot evisa halam beb studia si cu antui salome candelaki mușaops. Finanța ministrul Maivane Majavarian manda finanța ministris muadgilem Nicolas Gaguam Soplio Bankis aghmasrulobel director Tancoin David Stan online shekhvedra gamartes. Amis shesakheb finanța saministro dani uzgabian mati informatsiit mkharebma mimoikhiles kveqanashi Soplio Bankis mkhardaqerit mimdinare proektebi imjeles sakartvelos mtavrobis ekonomikur reformebze romelsats Soplio Banki aktivurad uchers mkhars. Finanța saministro tsnobit kidev ertkhel khazi gaeso COVID-19-is pandemiaze reagi Kirebestvis msoplio bankis mkhridan uke gamoqopili da samomavlo dagegmeli finansuri resursebebs mnishvnelobas. Ჯანდაცვის სამინისტროში COVID-19-ის პოსტკრიზისული გეგმის სამუშაო ვერსია განიხილეს, როგორც ჯანდაცვის სამინისტროდან იუწყებიან შეხვედრას საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტები ესწრებოდნენ. ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ მათგან პირადად მოისმინა შეფასებები და რეკომენდაციები. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ვირუსის მეორე ტალღასთან დაკავშირებულ მოლოდინებსა და საპასუხო სტრატეგიებს, ჰოსპიტალური და პირველადი ჯანდაცვის სექტორის გაძლიერებას, ასევე ტესტირების შესაძლებლობების გაზრდას. Camahul de samedicino personalism mobilizează mati profesiului canutare bisacit hepse. COVID-19 post-crizisului gegmasa zocatul privicean datuis expertus ministris pirvilma muotkilem tamar gabuniam gatsno. Expert Akaki Zoizist Mitmiuhe Dava Dimisarum Koranet Zarmate bitartmius taus virus tanda kaushirovul kamotsovas mai zauzle pelie geandatuis sectorism zao biscațliereba. Nishnelovani არის რა თქმა უნდა სისტემის სრული გააძლიერება იმისათვის რომ საქართველოს ნებისმიერ რეგიონში ყველა ჰოსპიტალს და ჯანდაცვის სერვისების მიმწოდებელს ჰქონდეს შესაძლებლობა რომ გაწიოს მომსახურება COVID ინფექციის მართვასთან მიმართებაში ასევე მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ქვეყანაში ყველა იმ მარაგის დროული და შესაბამისი მოცულობით შექმნა რომელიც შეეხება ტესტირების კომპონენტს და ასევე რა თქმა უნდა პირადი დაცვის საშუალებების მარაგების არსებობას ქვეყანაში ასევე მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი რომ ჩვენ ვიმსჯელებთ tu როგორი unda იყოს სახელმწიფოს პასუხი და როგორი unda იყოს პასუხი კერძო სექტორის მხრიდან, anu amashi vgulismobt tu ra maragebis sheknis autsilebloba da ra vadit aris autsilebloba sheiknas kerzo sektorshi da ra komponentshi ikneba sakhmtsipos tanamonatsileoba amastan mimartebashi da aseve mnishnelovani aris da chven vimshelet tu rogor unda mohtes personalis gandamzadeba imisatvis rom tavidan iknes atsilebuli shesabamisat shedarebit upro magali talghis arsebobis shemtkhovashi uke kartveli ekimebis Dres movisvinet. Zirta de principiu bi rad sam pasulit su gegma shiari chade buli. Sori da shepaseva mohta tko atskhas kho expert abis mier. Titeuli am martule bis khuti zirta de martule bari a gansazroli da. Shemdgom nabijebze shevtakhtit rauna gavaketit imisatvis ro es miuqvant ukve detalur samokmendo gegmamde. Ეროვნული სატყეო სააგენტო ხეტყის დამზადების პრაქტიკას ცვლის, როგორც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან იუწყებიან სოციალური ჭრები ეტაპობრივად გაუქმება სააგენტო ორგანიზებულად განახორციელებს ხეტყის დამზადებას, დახარისხებასა და დასაწყოებას ეგრეთ წოდებულ საქმიან ეზოებში. მათი ინფორმაციით ახალი კოდექსით გათვალისწინებული ტყის მართვის, მათ შორის საქმიანი ეზოების მნიშვნელობაზე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე მიური ნოზაძემ საგარეჯოში მოსახლეობასთან გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა. Ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Უძღების ინფორმაციით საქმიანი ეზო საქართველოს ყველა რეგიონში მოეწყობა. Აღნიშნული ცვლილება გაუადვილებს მოსახლეობას და კერძო სექტორს ხეტყის შეძენა და ტრანსპორტირებას მათთვის სასურველ პერიოდში. Საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის მიერ დაფუძნებული ბიზნეს-კვლევების სახლი გაეროს ეკონომიკურ და სოციალურ საქმეთა დეპარტამენტთან პარტნიორობით მომზადებენ კვლევას, რომელიც შეეხება ქვეყანაში COVID-19-ით გამოწვეული შოკის ეკონომიკური და სოციალური შედეგების შეფასებას მაკროეკონომიკური მოდელირების საშუალებით. ამის შესახებ საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატიდან იუწყებიან. ბიზნეს-კვლევების სახლის ხელმძღვანელის გიორგი აბაშიშვილის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ კვლევების ფარგლებში გამოყენებული იქნება გაეროს მსოფლიო ეკონომიკური პროგნოზირების მოდელი, რომელიც რეალური და პრაქტიკული ანალიზის საფუძველს იძლევა.
დაწუნებული ვარ, რომ ქალბატონი ეკატი კარაძე პარლამენტში აუცილებლად მოვა. დღეს თუ მოსვლა ვერ მოახერხა, ამაში ტრაგედიას ვერ ვხედავ. ამის შესახებ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფო კილაძემ ჟურნალისტებს განაცხადა, როდესაც უპასუხა შეკითხვას დამოუკიდებელი დეპუტატების მიერ ჯანდაცვის მინისტრის პარლამენტში დაბარებასთან დაკავშირებით. სოფო კილაძე იმედოვნებს, რომ ჯანდაცვის მინისტრი პარლამენტში შესაბამისი რეგლამენტის მიხედვით მივა. Partia Social-Democratebi გამოდის ინიციატივით საარჩევნოდ გაუქმდეს ფასიანი პოლიტიკური რეკლამა და არჩევნებზე რეგისტრირებული ყველა პოლიტიკური პარტიისთვის თანაბარი საეთერო დრო გამოიყოს. Როგორც პარტიის თავმჯდომარე გია ჟორჟოლიანმა ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნულ საკითხზე კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია და შესაბამის კომიტეტზე განხილვაც დაიწყო. Თუმცა პანდემიის გამო კენჭის ყრა ვერ მოხერხდა მისი ვეთქმით. Მათ მიერ მომზადებული კანონპროექტის მიზანია წინასაარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების თანასწორ პირობებში ჩაყენება სატელევიზიო ეთერით საარჩევნო კამპანიის წარმართვის კუთხით. Ევროპული საქართველოს წევრი საკაკი ბობოხიძის განცხადებით ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა დათმოს, რათა საპარლამენტო არჩევნებზე არ შეიქმნას პოლარიზებული სურათი, რომ მხოლოდ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა იბრძვის. Როგორც ბობოხიძემ განაცხადა, მაგ გამომდინარე იქიდან, რომ ნაციონალური მოძრაობა სხვებზე უფრო ძლიერი ოპოზიციური პარტია, ყველაზე მეტი მაჟორიტარობის კანდიდატი ეყოლება, თუმცა როლების გადანაწილება ასაჭირო. Ჩვენ ნახეთ სხვა ქვეყნების გამოცდილების მიხედვით, რომ სეზონურობას მაინც და მაინც ეს ვირუსი არ ემორჩილება. Ამის შესახებ ვახტანგ ბოჯორიშვილის სახელობის კლინიკის კლინიკურმა დირექტორმა კახა იშნელმა გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. Მისი ვეთქმით, ვირუსის გააქტიურების მხრივ შემოდგომა ზამთრის პერიოდი მეტად საყურადღებო იქნება. Ამასთანავე მან აღნიშნა, რომ საქართველოს ჯანდაცვის სისტემა თანდათანობით ემზადება მსუბუქი პაციენტების სახლში მკურნალობისთვის. Თბილისის ინფექციური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორის მარინა ეზუგბაიას ინფორმაციით, კორონავირუსით ინფიცირების 4 ახალი შემთხვევიდან ერთი საბურთალოს კლასტერიდანაა 3 კი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. Როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, სატვირთო ავტომობილის მძღოლები საქართველოს მოქალაქეები არ არიან. Რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს, ეზუგბაიას თქმით, 2 ახალი პაციენტი მოთავსდა და ჯამში 57 ინფიცირებული მკურნალობს. Ვახტანგ ბოჯორიშვილის კლინიკაში 37 პაციენტია მოთავსებული, რომელთაგანაც 23 COVID ინფიცირებული. Ამის შესახებ საავადმყოფოს კლინიკურმა დირექტორმა კახა იშხნელმა განაცხადა. Მისი ინფორმაციით, კლინიკას უკანასკნელ დღეებში 4 ახალი პაციენტი დაემატა. კახა იშხნელის განმარტებით დაინფიცირებულთა იმ რაოდენობით დამატება, რომელიც უკანასკნელ დღეებში შეიძლება ნორმალურად ჩაითვალოს. Თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის ლევან გოფოძის ინფორმაციით, კლინიკაში ამჟამად 9 პაციენტი რჩება, რომელთაგან ყველას მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Როგორც გოფოძემ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, 30 პაციენტია განთავსებული ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრში, მათი მდგომარეობაც ასევე დამაკმაყოფილებელია და 10 პაციენტს ტესტირება უტარდება. Საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პირბადის გამოუყენებლობაზე ჯარიმა მაქსიმუმ 100 ლარის ფარგლებში განისაზღვრება. Როგორც გახდა ცნობილი, უსაფრთხოების წესის დარღვევაზე სანქციის გატარების საკითხთან მიმართებაში კანონმდებლების მხრიდან შემდეგი მიდგომა განიხილება. Ფიზიკური პირებისთვის პირბადის გამოუყენებლობაზე ჯარიმის ოდენობა არ აღემატებოდა საშუალო ხელფასის მიათეც, კერძო კომპანიებისა და იურიდიული პირებისთვის კი ჯარიმის ოდენობა განისაზღვროს საშუალო ხელფასის მთლიანი ოდენობით. Შეგახსენებთ, რომ საჯარო წესში პირბადის გამოყენების წესის დარღვევის გამო სანქციების შემოღების საჭიროებაზე რამდენიმე დღის წინ ბიუროს ხდომაზე იმსჯელეს, რის კონტექსტშიც პარლამენტის თავმჯდომარე მიურიდიულ და ჯანდაცვის კომიტეტებს ცვლილებების მომზადებას თხოვა. Ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ვალუტის გადამცვლელი პუნქტები მუშაობას 8 ივნისიდან განაახლებენ. სების ვალუტის გადამცვლელ პუნქტებს შესაბამისი რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებს. Საქართველოს მთავრობის დადგენილების მიხედვით, 2020 წლის 8 ივნისიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ვალუტის გადამცვლელი პუნქტები ჩვეულ სამუშაო რეჟიმს დაუბრუნდებიან. ეროვნული ბანკი მოუწოდებს ვალუტის გადამცვლელ პუნქტებს მკაცრად დაიცვან პროფესიონალთა რეკომენდაციები და რჩევები. ერთობლივი ქმედებები ჩვენ სწრაფად შევძლებთ ვირუსის დამარცხებას და საქმიანობის ჩვეულ რეჟიმში დაბრუნებას აღნიშნულია სების განცხადებაში.
საქართველოს ბოლო 24 საათში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა 4-ით გაიზარდა და 800-ი გახდა. მის შესახებ ინფორმაცია მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. გამოჯამრთელებულთა რაოდენობა კი 6-ით გაიზარდა და 640-ი გახდა. კარანტინის რეჟიმშია 2424 ადამიანი, ხოლო სტაციონარში 304 პირი. გარდაცვალების კიდევ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის ლევან გოფოძის ინფორმაციით. გარდაცვლილია 75 წლის მამაკაცი, რომელიც სოფელ მუშევანიდან იყო. მის ვეთქმით, პაციენტის მდგომარეობა მძიმედ ფასდებოდა და მას თანხლები დაავადებები ჰქონდა. საქართველოში ეს კორონავირუსით გარდაცვალების მე-13 შემთხვევაა. Ახლა კი გადაცნობთ უცხოეთ სიახლეებს. Ჩვენი მასპინძელი ქვეყნისა და მასპინძელი ქალაქის ნიუ-იორკის ქუჩებში ძალადობის ხილვით გულგატეხილია. რამის შესახებ გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტიერეში სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს, რითაც ის ამერიკაში ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მიმდინარე საპროტესტო აქციებს ეხმიანება. გუტიერეში ხაზს უსვამს, რომ აუცილებელია პროტესტი მშვიდობიანი გზით იყოს გამოხატული. მწუხარება, რა თქმა უნდა, უნდა შეისმინონ, მაგრამ პროტესტი მშვიდობიანი გზით უნდა იყოს გამოხატული, წერს ანტონიო გუტიერესი. მისი ვეთქმით, რასიზმის საზიზღობა, რომელიც ყველა ადამიანმა უნდა უარყოს. Ამერიკის დედაქალაქში ეროვნულმა გვარდიამ დემონსტრანტების წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეი გამოიყენა. მედიის ინფორმაციით, ვაშინგტონში მიმდინარე საპროტესტო აქციაზე სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც დემონსტრანტებმა სამართალდამცავების მიმართულებით პიროტექნიკა ისროლეს. CNN-ის ცნობით, წიწაკის სპრეი დაზარალებული მოქალაქეები თვალებსა და სახეებზე წყალსა და რძეს ისხამდნენ. შეგახსენებთ, აფროამერიკელი ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალების გამო ამერიკაში რამდენიმე დღეა საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. გუში პოლიციის ციამ 200-მდე დემონსტრანტი დააკავა. სიატლში მიმდინარე საპროტესტო აქციის ასობით მონაწილე მცლავმსადენი გაზისაგან თავის დასაცავად ქოლგები გაშალა. ტელეკომპანია CNN-ის მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს დემონსტრანტები, რომლებიც სკანდირებდნენ შეწყვეტეთ გაზის გამოყენება. ცნობესათვის სიატლში ღამის 22 საათიდან დილამდე ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათია დაწესებული. ქალაქის მერის გადაწყვეტილებით კომენდანტის საათი მიმდინარე კვირის შაბათის ჩათვლით გახანგრძლივდა. Ეს გახდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.